და ახლა ministrebis ერთი უჩვეულო დღე სპეციალურად კურიერის კამერისთვის უცხების პირველმა პირებმა რიგითი თანამშრომლების საქმე შეითავსეს, ხოლო დღეს თქვენ ნახავთ როგორ ასრულებენ კაბინეტიდან გამოსული მინისტრთა კაბინეტის წევრები იმ საქმეს, რომლის წარმატებაზეც მათი უცხოები არიან პასუხისმგებელი. დაიწყო სამუშაო დღე. Მე მგონი ცოტა დავაგვიანეთ. ჩემი კოლეგები უკვე შუა საქმეში არიან. ეკონომიკის მინისტრის კოლეგები დღეს საკონსერვო ქარხნის თანამშრომლები არიან. მე დღეს პირველად ვაკეთებ მანდარინის ჯემს. მე ცაცია ვარ თან, ამიტომ შენ ცაცია ხარ? კი. საცობას მინისტრისთვის პროფესიული მოვალეობის შესრულებაში ხელი არ შეუშლია. მე რაღაც მომეწონა ეს საქმე, ამ სტანციაზე გავჩერდები. ამ დაპირების მიუხედავად ვერა ქობალიამ ქარხანაში სამუშაო ადგილი რამდენჯერმე გამოცვალა. სხვადასხვის ხო მარტო ალბათ ვერ მივიტანდი მართალი ხარ. ნელ-ნელა ჩავყაროთ არ გადაგვესხას. ეს კაი ვარჯიშიც გამოდის დღის განმავლობაში. კუნთების კიდევ უფრო გასავარჯიშებლად ვერა ქობალიას ფელამუშის მომზადებაც დაევალა. ვაიმე, თქვენ კუნთები თქონიათ? ქართულ ეკონომიკაშიც შემოქვს ჩემი წილი. ეს ახლა არ იქნება დაზიანებული, ხო ალბათ? დღეს მე ვარ ჩვეულებრივი თანამშრომელი საჯავახლების დაწესებულების. საინტერესოა როგორ ჩაივლის ჩემი დღე, როგორც არა როგორც მინისტრი, არამედ როგორც თანამშრომელი. გამარჯობა. ხათუნა კალმახელიძემ სამუშაო დღე რუსთავის მე-16 კოლონიაში დაიწყო. ეხლა ბრძოლის შემოწმებას გავავლით. როგორც ყველა თანამშრომელი ციხეში შესვლის წინ მინისტრის დაათვალიერეს და მობილური ტელეფონი ჩამოართვეს. თქვენი ტელეფონი აქ იქნება. ახლა ცოტა უნდა გადმოვიპარო ჩემი თანამშრომლისგან. სვლის გადაბარების შემდეგ გრძელვადიანი პაემნების ოთახი რეჟიმის უფროსის როლში შესულმა ხათუნა კალმახელიძემ საკუთარი ხელით მოაწყო. კონტ აქ არა, ალბათ ჯუბი აქ დავახოთრით. მოამზადეთ მშარდებული ბერიშვილი ხანგრძლივი პაემისთვის. საგებია ამზადებს და გადმოვიყვანოთ. ახალი წლის ღამეს გრძელვადიან პაემაზე მისული ოჯახის წევრები მინისტრმა, როგორც რეჟიმის უფროსმა, ოთახამდე მიაცილა და თავად საკუთარი მოვალეობის შესრულება განაგრძო. ხართ ნამყოფი უკვე პაემაზე? კი, ხართ. ერთხელ? ორჯერ. ორჯერ უკვე? ძალიან კარგი. ასე. სამედის. გამარჯობათ. პატრიცებულო სტუმრებო, მე ვიქნები დღეს თქვენი გიდი. საქართველოს კულტურის მინისტრის ხილვა ეროვნულ გალერეაში უცნაურად არავის მოეჩვენა. უჩვეულო მისი ამპულა იყო. აი შეგვიძლია დავიწყოთ აქედან, სხვა შორის. ექსკურსია მე-20 საუკუნის შედევრების კოლექციაში გიდმა ნიკო ფიროსმანის მემკვიდრეობით დაიწყო. მოხერხებულად გამოიყენა ფართო საზოგადოებასთან ურთიერთობის გამოცდილება და პირველ რიგში იმის გარკვევა შეეცადა, რამდენად მომზადებულ პუბლიკასთან ჰქონდა საქმე. ფიროსმანზე ზოგადად რა ხსმენიათ? მე ვიცი, რომ მას ორთაჭალი ქარები მოწმოთ. მომძანით რა, ცოტა თავისუფლად იყავით. მე თქვენს ავის სტუმარია, მართლა გიდი კი არა. კულტურის მინისტრისა და ეროვნული გალერეის ექსკურსია მძღოლის კამპანიაში მე-20 საუკუნის შედევრების ტური 1 საათს გაგრძელდა. ნელა ნახათა, ნელა არ დაეჯახო ნახა. დამთვალიერებლების რიცხვმა თანდათან იმატა და გიდი როლში ბოლომდე შევიდა. იმის მიუხედავად, რომ მსახიობობაზე არასდროს უოცნებია. არ მინდოდა არასოდეს მსახიობობა, არ მინდოდა მოცეკვავეობა. განსაკუთრებით ბალეტის. გიდობაზე არ მიოცნებია სხვა შორის. მინისტრობაზე? ნიმართე რო გითხრათ, არასოდეს. 47 ზომა აქვს. სამი ზომით დიდი რეზინის ჩეკმით ინფრასტრუქტურის მინისტრი პირველ უჩვეულო სამუშაო დღეს იწყებს. ეს უნდა გავბურღოთო? წამო. გასაბურღი ახალი გვირაბია, თუმცა რამაზ ნიკოლეიშვილი ამჯერად სამუშაოებს არ შეამოწმებს. ის თავად იმუშავებს მეგზევეების ნაცვლად.
ხარდი დაუდე. ესია ძაო, თურია მუშაობა. მაგარი. ბადული იყო, ყველა გვირაბებს გააკეთებდა. აი გასიერო. გამოტივით რა გავაკეთო. და დამავალე უფროს რამე რა ხდა? უფროსის მეორე დავალება უფრო რთულად გამოიყურება. ეგეთებზე დამჯდა რა ეგეთ მანქანებზე? ველოსიპედზე ვიარე და ამით ამით ვერ მოვლი. ველოსიპედზე ჯდომის გამოცდილება მინის ამ შემთხვევაში არ გამოადგა. საბურღი მანქანის მართვა უფრო რთული აღმოჩნდა. დავიდა. დავამუღა მე ვისწავლე, ის ვისწავლე, პატარა ხელფას მეც მომწონე რამე რო იყოს. საფასურს ერთი სამუშაო დღისთვის გვირაბში მინისტრი, შემდეგ ხელფასამდე დაელოდება. თუმცა მიღებულ გამოცდილებას უზრუნველი მომავლისთვის გამოიყენებს. როცა არ მექნება სამსახური, ვიღაცასთან მივადა ვეწრო მე. აი გვირაბში ნამუშევარი ვარ მეთქი. რა, სიმში ჩავწე რა. გვირაბი როდის იქნება არ ვიცი. მარტო მუშაო. რამაზ ნიკოლაიშვილმა ამჯერად მარტო იმუშავა, მაგრამ იქვე გაუჩნდა იდეა დაასაქმოს კოლეგები მინისტრთა კაბინეტიდან. კამერების გარეშე მოვიყვანოთ. ჩინოვნიკები მე დაში შევარჩიოთ სია და არა მიუშვათ რა. ოღონდ გვირაბი ჩავკეტოთ რომ არ გამოვიდეთ ახლა და ვამუშაო. დღეს მეც ფორმა ჩავიცვი, ბოლოს ჩაცმული მქონდა ფორმა 97 წელს. ახალციხის სამხედრო ბაზაზე რომ მსახურობდი. სამხედრო უნიფორმის შემდეგ მანდატური სამოსი განათლების მინისტრისთვის უფრო კომფორტული აღმოჩნდა. ეს ლამაზი ფორმა გამოვიდა რა. თან კარგი ხარისხის არის. გოგოებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის. მოდი შევიხედოთ, ნახოთ როგორ მიდის გაკვეთილი. პირველი კლასი. გაკვეთილის მსვლელობა ერთი დღით მანდატურმა შაშკინმა რამდენიმე კლასში შეამოწმა. როგორ იქცევით? არაბრაზებთ მასშტაბებს. შემდეგ სასწავლო პროცესის მიმდინარეობას ვიდეო კამერებით დააკვირდა. ეს რომელი კლასი არის? კლასი ერთობა. გასართობად გამოსული პირველ კლასელები მანდატურს უყურადღებოდ არ დარჩენია. მოძმოთ ზარი დაირეკა ზარი. დაგვიანებისთვის მოსწავლეებს შენიშნა მისცა. სულ გარეთ ახარ. თუმცა მინისტრის სტატუსმა სერიოზულად გაბრაზების უფლება არ მისცა. ეს შევითავსებ იმ პროფესიას, რის მინისტრისაც ენერგეტიკოსის, ელექტრიკოსის. სამუშაო დღის დასაწყის ელექტრიკოსმა ხეთაგურმა პირველი დავალება მიიღო. ტრანსფორმატორის დადგმა. გააგზელე ცოტა კიდე. ნელა. დაუსი. ტრანსფორმატორის თავის ადგილზე დადგმა მინისტრმა ადვილად მოახერხა. უფრო რთული მისთვის ჭანჭიკების მოჭერა აღმოჩნდა. აკეთო ფეხი არ მომწონს რაღაცა რა. მაგასაც დაუჭერთ. დაიცადე. გაცილებით რთული ამოცანა სიმაღლეზე ასვლა ალექსანდრე ხეთაგურს წინელოდა. აუ როგორ არ მივასება სიმაღლე და ფენა გითხარეთ მე სიმაღლე. ეგ არის რა? კაბინეტში შედომა კი ჯობია, მაგრამ ესეც ხო გასაკეთებელია. თავისავთ. მინისტრობა? მინისტრობა არა, ეს უკვე დრო მოიტანა. ვაფშე მივარჯიშია კი, სხვათაშორის ამ ხანაგურ მატჩში ერთადერთი ქართველი ვარ, ვისაც სამხრეთ აფრიკისთვის ორი ლელო აქვს დადებული. წლების წინ ამ ხანაგურ თამაშზე მიღებული გამოცდილება მინისტრს ამჯერად არ გამოადგა. მაქსიმალურად ვერ დავიჭე. რამდენიმე წარუმატებელი მცდელობის შემდეგ ლადო ბარძელაშვილი ნაკრების წევრებს რაგბის სათამაშოდ შეუერთდა. ქართველი მორაგბეებისთვის ფეხის აწყობა არც ისე იოლი აღმოჩნდა. დაღლილო
მოსახლეობის მიუხედავად მორაგ ლადოვარძელაშვილი შეეცადა გამოცდილი სპორტსმენებისთვის წინააღმდეგობა გაეწია. შევიდა. Ერთი უჩვეულო დღე. წინა საახალწლო და სპეციალურად კურიერისთვის მინისტრებმა კაბინეტი დატოვეს და იმ ადამიანების როლში გამოსადეს საკუთარი თავი, ვისი უშუალო ხელმძღვანელებიც არიან. მგონი კარგად გამომიმართა. მედია სწორად შევასრულე ყველაფერი. ვეცადე რომ კარგად გამომცხოდა. დედას ფიცა ვარ. დიდი სიამოვნებით ვიმუშავდი მთელი დღე.